აბარა ჩვენ ვართ ყველგანიქ სადაც საქართველოა, ყველგანიქ სადაც ინტერნეტია, ასე რომ ნებისმიერ ადგილას შეგიძლიათ გვისმინოთ, უსმინოთ ჭეშმარიტად ქართულ ტალღას და დატკბეთ აი მუსიკალური გასართობი პროგრამით, როდესაც ჩვენი ტალღა 17 წელი აქ თავაზობთ. დღეს არის მოგეხსენებათ პარასკევი და ეთერში ცოტა დაგვიანებით ვიწყებთ ჩვენს გადაცემას, ჩემს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, აი ეს რაღაცნაირად გავაერთიანეთ ჩემი გადაცემები, წინა ახალწლო გადაცემა არის 2021 და რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და დღეს ძალიან საინტერესო სტუმრები გვეყოლება. ფაქტიურად დღევანდელ გადაცემაში მე ვფიქრობ რაღაცით დაუბრუნდებით 90-იან წლებში, ამას თავად მიხვდებით ჩვენი გადაცემის დასრულებამდე. ახლა კი სურს წარმოგიდგინოთ პოეტი, მომღერალი ბაჩო რამიშვილი, რომელიც აი უკვე საკმაოდ ხშირი სტუმარია ჩვენი ტალღის და დღეს გვესტუმრა და რატომ გვესტუმრა ამას გეტყვით აუცილებლად. ბაჩო, მოგესალმები. მოგესალმები, მოგესალმები თქვენს სტუმარს. საღამომშვიდობის პოეტი მთვრალი. ო, რაღაც ისეთი ხმა გაქვს, რომ მთვრალი მგონი ხარ. აი ნაბახუცევზე, აი ნაბახუცევზე ხო გთხოვე რაღაც ესეთ. მაგრამ ყველაზე დიდი პლუსი ის გაქვს, რომ ყოველთვის ესეთი გამორჩეული ტემბრი გაქვს, გამორჩეული ხმა გაქვს და არა უშავს და იფიქრონ რომ სუმთრალი ხარ. როგორ განწყობაზე ხარ, როგორია წინა საახალწო განწყობა? ა როგორც ყოველასთვის შესაბამისად, ნუ დღევანდელი მდგომარეობა და ვერ ვიკრიბებით ის იმდენი ადამიანი, ამდენი ადამიანიც ყოველთვის ვიკრიბებით ხოლმე, თუმცა მოგრძალებულად და მაინც ბედნიერები ვართ, იმიტომ ჯანმრთელები ვართ პირველ რიგში და ყოველას ჯანმრთელობას ვუსურებ მინდა. ხო, თავისთავად მეც მინდა ჯანმრთელობა გისურვა. ფაქტიურად ჩვენ გადარჩენილები ვართ, იმიტომ რომ სიმღერის ავტორს, რომ სიმღერასაც დღეს დავაპრემიერებთ, ასე თუ ისე ეს სტუმრა კოვიდი და მე ვფიქრობ, რომ ჩაწერის დროს მას ჰქონდა კოვიდი და მე გადარჩენილი ვარ. ანუ ფიქრობ, რომ ენდაში კარგი იმუნიტეტი გვაქვს? კი, აშკარად უმკლავდები კარგად, ხო? და მე ესე იგი მოდი ვისაუბროთ საახალწლო ტრადიციებზე ცოტა მოგვიანებით. ჩვენს რადიო მსმენელებს მინდა უთხრა პრინციპში, ვინც თვალყურს ადევნებს ჩვენს Facebook გვერდებს, ეცოდინებათ ის, რომ დღეს დაპრემიერდება სიმღერა, ჩემი სიმღერა, რომელიც 15 წლის წინ დიახ მე ვიყიდე ეს სიმღერა. სწორედ მაშინ დაიწყო ჩემი ბანკთან და განვადებასთან ურთიერთობა. ხო, და როგორ არ თქვა, მე ყოველთვის ჩემს მენელთან ვარ გულწრფელი და ეს იყო რიგით პირველი კრედიტი 90-იან წლების შემდეგ და ფაქტიურად დღევანდელი ჩემი გადაცემა რადიო დუეტი აღნიშნე კიდეც, რომ ეძღვნება 90-იან წლებს. ამას ჩვენი მსმენელი შეიტყობ ძალიან მალე ჩვენი სტუმრებიდან გამომდინარე და ეს სიმღერაც, ჩემო ბაჩო, ფაქტიურად აი 90-იან წლების შემდეგ იმ რაღაცა გარკვეული პაუზის შემდეგ, როცა მე დაუბრუნდი, ეს არის რიგით პირველი სიმღერა, რომლითაც ხო დენი მოვიდა და თაკოც მოვიდა და ბრუნდა. და სატელეფონო ხაზზე ახლა იმყოფება რასტავარია, საუბარია სიმღერაზე უშენო დღე, რომელიც მე ძალიან მიყვარს და მიხარია, რომ აი ამ 15 წლის განმავლობაში ჩვენი რადიო მსმენელები ყოველთვის ითხოვენ დღემდე ახსოვთ ეს სიმღერა, ჩემი შესრულები და სატელეფონო ხაზზე იმყოფება ავტორი ამ სიმღერის, შეთე უნიჭიერესი მუსიკოსი, გიტარისტი, რომელმაც კოვიდის გამო ვერ მოახერხა სტუდიაში მოსვლა, აი ეს გვიფრთხილდება და ზრუნავს ჩვენს ჯანმრთელობაზე. შეთე, მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ვართ. მოგესალმებით ჩვენს მსმენელს ნარდაიდადოს. ხო, როგორ ახარ? კარგად, შენ როგორ ხარ? როგორ უმკლავდები კოვიდს? რაღაც უფრო მეგონა რომ რთული იყო, მაგრამ რაღაც მე რაღაც ალბათ იოლ ფორმებში მაგ. ხო, გეუბნებოდი. ახლა შენ მით უმეტეს იოლად გადაიზარდე. არა, მე დღეს დაიფიქსირდა ფოტოშოპის. რადის დაგიფიქსირდა? დღეს დაიფიქსირდა. გილოცავ კოვიდის დაფიქსირებას და ხიარული ხმით რომ გვატყობინებენ ხოლმე, ყველაზე კარგი ეს არის. დიახ, რომით დაგიდასტუმდაო. დიახ, მადლობა მე. დავიშვიდობი ექიმს. დიახ, თქვენ გაქვთ კოვიდი, გილოცავთ კოვიდს. იმანა ჩაულობთ ხა თქვენ კოვიდი. აი შეთე. ეს ყველაფერი იმის ბრალია, რომ 15 წლის წინ მეც სარსველოდებოდი ბანკიდან. დიახ, თქვენ დაგიმტკიცდათ კრედიტი. თქვენ შეგიძლიათ დიყიდოთ სიმღერა უშენო დღე. ესეთი საინტერესო ისტორია გაქვს სიმღერას და მე მინდა შენ თავად ისაუბრო ამ სიმღერაზე, რომელსაც ასევე აქვს მეორე სახელწოდება. მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო, მე მინდა აღვნიშნო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ შეთემ როცა
რამოდენიმე სიმღერა ბაჩო შემომთავაზა, ანუ ფლეშკი წავიღე სახში და იმ რომელს მოირგეფო და რომელი მოგეწონებაო და მე ამ ორი სიმღერიდან ავარჩიე სიმღერა, რომელსაც ეწერა გიორგი. ანუ თავისი შვილის სახელი შეთემ, ანუ რომ დაწერა ეგრევე დაარქვა გიორგი და მე მინდა იმოყვე მოკლედ ამ სიმღერაზე და ჩვენი მეგობრობის და თანამშრომლობის დაწყება გავიხსენოთ, ანუ 15 წლის წინ. კი, ანუ ეს მახსოვს ახლა ზუსტად მახსოვს დეტალები შენი შემოსვლა სტუდიაში, ანუ Five Lines-ი იყო მაშინ რადიო, მაშინ იყო, მაშინ იყო სტუდია მანდ Five Lines-ში რადიოში. რომ მოხვედი, ეს სიმღერა ყველა მე დაწერილი და ანუ პირველი შვილი მე ახლა ხვა აწერ სიმღერას სათაურს რა უნდა დაარქვა რა და ანუ რა შესაბამისად დავარქვი პირველი შვილის სახელი რა ესე გიორგიო ესე ხოს რა და რატომღაც მეგონა რომ ამას აიღებდი ამ სიმღერას და ზუსტად ეგრე მოხდა რომ აიღე და ზუსტად ხა მე რომ მოვედი გითხარი რომ აი გიბრუნებ ფლეშკას მეთქი მაგრამ მე ვირჩევ გიორგის ანუ სიმღერა გიორგი მეორე სახელია გიორგი და რა ფიქრობდი ისე თან მელოდიური სიმღერა იყო და მეორეც კიდე შენი ტემპი წარმოვიდგინე მეორე სიმღერაზე. მეორეზე აღარ მეყო კრედიტი. არა, მე მეორეც რო აგეღო უკვე ძართულ გმორებაში იქნებოდი შენ. ხო, არა, ნამდვილად კარგი იქნებოდა ის მეორე სიმღერა, იმიტომ რომ ხათ შორის ახლა. არ ფინანსურად გეუბნები. ხო. მაგრამ ჩვენი მეგობრობა გრძელდება, აი ჩვენ მე მინდა აღნიშნო, რომ როცა ბაჩო შეთე თემო თქვენ რამოდენიმე კვირის წინ ესტუმრეთ რადიო დუეტ საკოსთან ერთად სიმღერით ერთხელ გაკოცებ და წავალ, რომელიც ავა პრემიერა და რაღაცნაირად იმ დღეს თითქოს გადავწყვიტეცავით, რომ რაღაც ახალი ვერსია ყოფილიყო ამ სიმღერაზე. შეთე მე მინდა წარმატებები გისურვო და ძალიან გამიხარდება, რომ მომავალ წელს გვესტუმრო. აუცილებლად, აუცილებლად თაკო და მე მინდა წარმატება უსურვო თქვენს მენელს და მთლიანად საქართველოს და მივლოცო წინასწარშობა ახალი წელი ყველას და ყველას უსურვო ჯანმრთელობა და რაღაცნაირია რა. მადლობა უშენო დღისთვის. გაიხარე, გაიხარე. პირიქით, მადლობა შენთან. სატელეფონო ხაზზე მუსიკოსი, გიტარისტი, უამრავი სიმღერის ავტორი, კომპოზიტორი შეთე იმყოფებოდა. მადლობა მას და ბაჩო, ეხლა მოდი შენ სტუდიაზე ვისაუბროთ, სადაც ეს სიმღერა დამზადდა, ხო მასია? კი ბატონო. უფრო მეტი დრო გვაქვს, იმიტომ რომ მაშინ საკმაოდ ისე ბევრი ვიყავით სიმღერაზეც გაკეთდა აქცენტი თქვენს ცალსაკე შემოქმედებაზე და მე მინდა ეს რაღაცა გარკვეული დრო, სანამ სიმღერას დავაპრემიერებთ, აი სტუდიაზე ვისაუბროთ. ანუ მოკლედ სტუდიას ქვია რამ პროდაქშენი, მუშაობენ არაჩვეულებრივი ადამიანები, ერთ-ერთი ადამიანი ახლა გესაუბრებოდა, ეს იყო ჩვენი კომპოზიტორი შეთე, ნუ სტუდიას ყავს არაჩვეულებრივი კიდევ ხმის რეჟისორი, რომელსაც ქვია ყველასთვის ცნობილი თემო ხვებლიანი და ნუ ხდება ის, რომ კეთდება, მე ესე ვფიქრობ, ძალიან კარგი მაღალი ხარისხის პროდუქტი, მუშაობენ გამოცდილი ადამიანები, ფაქტია, ეს სახეზე ახალი სიმღერა, რომელსაც ახლა მოისმენ ადამიანები, ალბათ ძველი ვერსია ბერმა იცის და შეაფასებენ იმ ახალ ვარიანტს, რომელი ვარიანტსაც ახლა ჩვენ შევთავაზებთ, ანუ სიმღერის რებრედინგი ეს რა და ვფიქრობ, რომ ძალიან ნიჭიერი ადამიანები არიან და კარგად უდგებიან ყველა საკითხს და ყველა საქმეს და რაღაც ახალ ნიშას პოულობენ, რა ძალიან מחარებს ამ ადამიანებს ყველან. მონატრებულები არა, ცოტა ფაქტიურად აღმოაჩინეთ ხომ ერთმანეთი? ჩვენ ესე იყო, რომ მე აღმოვაჩინე შეთ, მე ვიცნობდი ძველი პერიოდიდან, ერთმანეთს ვიცნობდით, ოღონდ холод სახელებით ვიცნობდით ერთმანეთს, მე ვიცნობდი თემოს შორი და თემო მიცნობდა მე, მე ვიცნობდი შეთეს და ესე ყველა ერთმანეთს ვიცნობდით. თუმცა ისე მოხდა, რომ გავე მე და შეთე გავერთიანდით, მე შეთეს ბავშვის და აღმოჩნდა თემო. და ნუ ხოთ როგორ ხდება და ნუ არავინ არ მუშაობდა ფაქტიურად სტუდიებში, აღარ მუშაობდნენ და შესაბამისად თავისუფალი ადამიანები, რომლებსაც ძალიან ნიჭიერი ადამიანები, რას თავარია, კი ბატონო. და მე მინდა აქვე აღნიშნო, რომ ჩვენს გადაცემას, ანუ დაემატა ძალიან საინტერესო ეს რუბრიკა, თუ რა ვუწოდო, ანუ თითოეული სტუმარი, რომელიც ესტუმრება, არ დაიდარდოს უდარდელ ტალღას და ჩემს ავტორ გადაცემას, რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. წინა საახალწო გადაცემა იქნება თუ საზაფხულო გადაცემა იქნება, ყოველთვის რაღაცა გარკვეული სუვენირი თუნდა მობრძანდეს ჩვენთვის სამახსოვროდ, ეს ყველაფერი თავისთავად აი ამ სტუდიაში განლაგდება და აი ბაჩო გვესტუმრა ესეთი ლამაზი დასადგამით.
ხო, 2021 წელს გილაცოთ ბაჩო რამიშვილი RAM Production. აი ძალიან საინტერესო და ჩვენი ლოგოც არის, არ დაიდარდოსი. აზრამ ძალიან დიდი მადლობა. ეს საუთრება დამშვენებს ჩვენ სტუდიას და ყოველთვის აქ იქნება, როცა გვესტუმრები შენ, როცა გვესტუმრება შენთან ერთად შენი, ასე ვთქვათ, შემოქმედებითი ჯგუფი, სტუდია RAM Production, სადაც მზადდება ძირითადად შენი სიმღერები, ხო მასია? ყველა ის, ყველაფერი, რასაც შენ წარმოუდგენ შენ შემდეგ უკვე შენს სმენელს და მაყურებელს. ჩემი ყველა იდეა მან მზადდება, რა თქმა უნდა. ხო, საკმაოდ აქტიურობ, მოდი ესეც აღვნიშნო და ძალიან ბევრი ნახვები აქვს შენს განთავსებულ ვიდეოებს და სიმღერებს და ლექსებს და. ხო, აი, გავაქტიურდით, იმიტომ რომ როდესაც შეიქმნა სტუდია, შესაბამისად მოხდა ის, რომ თავისფალი, ასე ვთქვათ, ყველა წუთი და ყველა წამი თავისფალი, რაც არსებობს, შეიძლება საკუთარ თავზე იმუშაო, რა ძალიან კარგია. როდესაც გავქვს შენი სტუდია, თავს ადამიანები. და მაგარია. მე ვფიქრობ, რომ ეს სტუდია ჩემიც არის, ასე რომ ხშირად მოვა. როგორ დავიპატიჟე. მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ ჩვენ ამ სიმღერის ჩაწერის დროს. ხო, ეხლა მე მინდოდა აი ამ სიმღერაზე გავაკეთოთ ეხლა აქცენტი კიდევ ერთხელ მადლობა შენ, აი ესეთ ლამაზი მოლოცვისთვის, RAM Production-ისგან, ბაჩოსგან და ვინც ახლა უყურებს, ყველა ის ადამიანი, ვინც საომალოდ გვესტუმრება ჩვენ, ჩვენს გადაცემაში გელით, საინტერესო იდეებით და სუვენირებით, რომელიც იქნება თავისთავად არდაიდარდოსთვის და ჩემი გადაცემისთვის. ეხლა მე მინდა გავიხსენოთ აი ჩაწერის პროცესს, არამ დაგემშვიდობებოდე, მოგილოცავდე დამდეგშობა ახალ წელს. ის მომენტი, როცა შენ ეს სიმღერა, ხა ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ეს სიმღერა ძველია, ჟღერს ჩვენს ეთერში, დაიწერა 15 წლის წინ. აი, როცა მზადდებოდა, შენ იყავი იქ სტუდიაში, რეალურად მე იქარყოფი ვარ და აი მაინტერესებს აი ეს რეციტატივი. კი. როგორ დაიწერა და ასე შემდეგ. ა როდესაც მე ეს სიმღერა მქონდა მოსმენილი, მაგრამ კარგად მოვისმინე, ანუ სხვანაირად მივუდექი ამ საკითხს. აა მოგახსენება, მე მოგვს ლექსების კრებული, რომელსაც ხვე ცრემლების ამ თვეში. აჰა, სევდიანი ლექსები. ხო, საკმაოდ სევდიანი, თუმცა ვფიქრობ, რომ არა მარტო სევდიანი, არამედ ცხოვრებისეულია, იქ, ну, ат ყველა ადამიანის ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, ნაკლებად სევდაც. თუმცა პოეზიას ყოველთვის. ეხლა უფრო მეტი სევდა, მინდა გითხრა, დღევანდელ ცხოვრებაში ვიდრე. და სხვა თავში ეხლა უფრო მეტად აღარ ვარ სევდა, ვიდრე მაშინ ვიყავი. ხო, უფრო ეხლა უფრო სხვა სხვანაირი ხელწერა მაქვს, ანუ ეხლა რასაც წერ ახალ ლექსებს, იმდენი სევდა აღარდეს ამ ლექსებში. ეხლა ქეიბზე წერ. არა, ეხლა ხო, ეხლა. ეხლა უდგები როგორიც. მე ესე ვფიქრობ, რომ მაინც ყველაფერს მაინც პოზიტიური, პოზიტივი შველის, ნებისმიერ დროს, ნებისმიერ სიტუაციას, ნებისმიერ ვითარებას. ხო, ну რა შეიძლება, მე როდესაც სიმღერა მოვისმინე, მე ჩაუჯექი იმ ჩემს ლექსებს, რომელ ლექსებს მქონდა. და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ბაზა მაქვს იმისთვის, რომ ჩემს სიმღერებში გავაჟღერო და ორი ლექსის სინთეზი გავაკეთე, ანუ პირველ კუპლეტში სხვა ლექსი მაქვს, მეორე კუპლეტში სულ სხვა ლექსი მაქვს. და ეს ლექსები რაღაცით ერთმანეთთან ახლოს არიან, თუმცა ორივე კარგად ამბობს სათქმელს, რაც მე მომეწონა და ამიტომაც ავერჩი ეს ორი ლექსი, რომ ყოფილიყო სწორედ ამ სიმღერაში, რაც მე ვფიქრობ, რომ მოუხდა. კი, ძალიან მოუხდა. ტემბრები მოუხდა და თვითონ ის რეჩიტატივის პარტები ძალიან მომწონს და რაც თავარია მომწონს ის, რომ ეს ორი ადამიანი, ანუ თითქოს და იხსენებს იმ ყველაფერს, მაგრამ მაინც ვერ. ხო, ნუ ეს მსმენელმა გასაჯოს. მაინც ესე ვფიქრობ, მაინც ის კარები მაინც იღება ბოლოს. კარგი, და ეხა საკუთარ სიმღერაზე ცოტა რთულია საუბარი და შემითხარი, აი ანონსირო დადე, როგორი რეაქცია იყო ხალხის და მსმენელის. შენ ხარ ჩემი სტუმარი მაინც და ეხა მე ხوار ვილაპარაკებ. მეც ცოტა გამიჭირდება ანონსის ბოლომდე შეფასება, თუმცა ორი სიტყვა შემიძლია ის თქვა, რომ ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია, იმიტომ რომ მე დუეტებს ხშირად არ ვაკეთებ და ძალიან იშვიათად ვაკეთებ, ანუ დუეტებს რამდენიმე თიც ჩამოსათვლელი დუეტი მაქვს და საერთოდაც არ ვარ, ანუ დუეტის მომხრე, ბევრი დუეტებს არ ვაკეთებ, ვაკეთებ მხოლოდ და მხოლოდ რომ ძალიან საპასუხის მგებლოა, როცა დუეტს აკეთებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ამაზე უნდა იფიქრო. ამ დროს პირველ რიგში ხმების შერწყმაზე ალბათ. და ამ შემთხვევაში მე საერთოდ ვიცოდი, რომ მე და შენი დუეტი გამოვიდო და ეს არა მარტო, საერთოდ ვიცოდი, იმიტომ რომ მე დღეს არ გიცნობ, წლებია ვიცნობ ერთმანეთს და მე შენი ხმის ტემბრი ვიცი. შესაბამისად არ გაგუჭირდებოდა მე და ნებისმეთოს გავაკეთებ დუეტს და ნებისმეთოს გამოგვივიდო და ეს დუეტი. Ну, ეხა როგორი გამბოა ეს მსმენელმა გადაწყვეტა? ხა, ну, თავისთავად მსმენელმა, სხვა შეიძლება მინდა აღვნიშნო, რომ მე პირველად მოვისმენე ხო. სხვა შეიძლება მეც ყოდა სულელი პირველად მოგესმინა ეს. საბოლოო ვერსიას ეხლა მოვისმენ მე ყველასთან ერთად. იქნები ყურადღები და მოდი აქვე მე
შენს ოჯახს მოვიკითხავ დიდი სიყვარულით, ვიცი რომ დიდი გულშემატკივრები არიან შენი და ეს ყველაზე დიდი ბედნიერებაა, როცა ოჯახი შენს გვერდით არის, შენს დედიკოს მოვიკითხავ, შენს მეუღლეს, შენს პატარას და მე მინდა, ანუ აქედან გამომდინარე, მთელ თქვენს ოჯახს, შენს სტუდიასთან ერთად მოგილოცო დამდეგი შობა ახალი წელი, მინდა ყველაფერი კარგი და ლამაზი გისურვო ცხოვრებაში, ბევრი ოპტიმისტური ლექსი, არ ვიცი როგორ გისურვო, იმიტომ რომ მე ძირითადად სევდიანი სიმღერები მიყვარს და ლექსებიც სევდიანი. თუმცა ბევრი კარგი საინტერესო პროექტი, რომელიც დამზადდება შენივე სტუდიაში. ახლა შენ შეგიძლია მიმართო ჩვენს რადიო მსმენელებს და გავაჟღეროთ სიმღერა. Да, მეც ასევე მინდა ვგისურვოთ, რომ 2021 წელი ყოფილიყოს ბედნიერების და ჯანმრთელობის და წარმატების წელი და ძველებულ კალაპოჩში ჩამდგარიყავით ყველა. ყველას გვეკეთებინოს ჩვენი საყვარელი საქმე, ისე რომ ხელი არ შეგვიშალოს არანაირმა ფაქტორმა. ამას უსურვებდი რა თქმა უნდა თქვენს რადიოსაც, ეს წელი ყოფილიყოს გამარჯვების, წარმატების და ბედნიერების წელიწადი. Ну, ყველაფერს აუკეთესოს გისურვებთ და იმსახურებთ კიდევაც. დიდი მადლობა, მადლობა შეთეს კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენ სტუდიას, RAM Productions, მადლობა თემას კიდევ რომ ესე მაგრად გააკეთებულოთ. მოვიკითხავ და რატომღა ძველოდებოდი დღეს რომ მოვიდოდა და ცუდია, ალბათ შემდგომში უკვე ერთობლივად გესტუმრებით. მოკლედ, მადლობა შეთეს, თემო ხვიბლიას, ბაჩოს და თქვენ სტუდიას RAM Productions. და მადლობა აი ამ საჩუქრისთვის და თავისთავად ამ საჩუქრისთვის, რომელიც ახლა გაჟღერდება ჩვენს ეთერში.